Mogu sad me biti onda video ši čujem ga vam džube sevt personaži sa htom iz funkcionac. Logor si na video ši ga ukete ta htoma sa implementacija, čujem ga uks patara šestore baga sa kete bili, ta htoma še kere zutki, a jes mraval džiradi a htoma. Modit džer teori ulat čamu akalibot idija tu rogorunda kawastorot čeni a htoma. Me amas še ustebi ga čenot Paint-ში ასე ვთქვათ. ვთქვათ, ყავს პერსონაჟი. და იგი დგას მიწაზე. დასნიშნავს მიწაზე დგომა. მიწაზე დგომა ნიშნავს, რომ იგი რაღაცას ქვემოთ ეხება. ან შეიძლება არ ეხებოდეს, უბრალოდ გავაკეთოთ პატარა შემოწმება, ეგრეთ წოდებული სხივის საშუალებით. სხივი არის ზუსტად იგივე გაგებით, რაც მათემატიკაში. აი მე ხაზი რომელსაც აქ მაგრამ პატარა შესწორებით ეს არის უბრალოდ მონაკვეთი, უფრო სწორად მონაკვეთი, რომელსაც აქ დასაწყის და დასასრული. ჩვენ ეს ნებისმიერ შე unit-ის ფიზიკის engine-ით შეგვიძლია კოდიდან ნებისმიერ მიმართულებით გავაროთ. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ორი წერტილი. ნებისმიერი მაგათ პერსონაჟის ცენტრის წერტილი და რაღაც წერტილი პერსონაჟის ქვედა უკიდურესი ციბოს ქვემოთ. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია გავავლოთ პირობითად რაღაც სხივი და ნახოთ აი ამ სხივის ორ წერტილ შორის თუ რაიმე კოლაიდერ კომპონენტი მოხდა, ესე იგი ჩვენი პერსონაჟი მიწაზე დგას. ლოგიკურად ჩვენი პერსონაჟი რო იყოს ამხდარი ჰაერში, ეს ჩვენი სხივი იქნება ჰაერში, შესაბამისად აი ამ ორ წერტილ შორის. ხოლო აი ეს მონაკვეთი, ესე იგი ნიშნავს, რომ ცარიელია და ჰაერში ასე ვთქვათ, ეს არ კვეთავს ჩვენ კოლაიდერ კომპონენტს და ამ შემთხვევაში ვიტყვით, რომ ჩვენი პერსონაჟი არის ჰაერში. მოდით ეს ყველაფერი გადავიტანოთ კოდში. პირველ რიგში პატარა შესწორება გავაკეთოთ პერსონაჟის სტრუქტურაში. მოდით ჩვენ აი ეს წერტილი შვილ ობიექტად ჩავუგდოთ ჩვენ პერსონაჟს. ამასაც შევდივართ, დავდგებით პერსონაჟის მშობელ ობიექტზე და ვაკეთებთ რაიმე ცარიელ ობიექტს და დავარქვათ ground checkpoint. ground checkpoint-ი არის გარკვეული წერტილი ობიექტის იერარქიაში და მოდი ეს წერტილი დავაყენოთ ფეხებზე ოდნა ქვემოთ. როგორც ხედავთ პერსონაჟის სტრუქტურაში პირველი 4 ობიექტი არის ლურჯი, ხოლო შემდეგი ობიექტი, რომელიც ახლა დავამატეთ, არის შავი. ეს ნიშნავს, რომ როგორც ის პლეიერი არის პრეფაბი და შესაბამისად პრეფაბში მოხდათ ცვლილება. თუ ჩვენ ამ ცვლილებას არ შევინახავთ ყოველი პრეფაბის შექმნაზე, ეს ცვლილება არ იქნება. ამიტომ საჭიროა ცვლილება შევინახოთ. ცვლილების შენახვა კარგად ვიცით, დავდგებით ნებისმიერ პრეფაბზე და ვაწვევით ღილაკ ზეფლაი. მოდით დავბრუნდეთ პლეიერის სკრიპტში. გადავიდეთ პლეიერის სკრიპტში. ესე იგი, პირველ რიგში მოდით ჩვენ გავაკეთოთ რეფერენსი, ანუ მივაბათ ეს ჩვენი მიწის შემოწმების წერტილი ჩვენს პლეიერს. ამისათვის გამოაცხადოთ ცვლადად, რაც შეეხება ამ ობიექტს, ჩვენ გვჭირდება ამ ობიექტის ერთადერთი კომპონენტი ტრანსფორმი, რადგან ავიღოთ მისი Y პოზიცია. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია გამოაცხადოთ იგი როგორც ტრანსფორმ კომპონენტი და მივაბათ ტრანსფორმ კომპონენტად. ground check transform object. ground check transform object-ი გამოჩნდება პლეიერის სკრიპტში, რომელიცაც ჩხილებში გვაქვს მითითებული, ეს არის აუცილებლად ტრანსფორმი, იმიტომ რომ ჩვენ აქ ტიპის კონკრეტიზაცია გავაკეთეთ სკრიპტში. კიდევ ხელ ground checkpoints მოგვაქვს და მივაბავთ პლეიერს. როგორც ხედავთ, ground check transform ობიექტი მიიბა როგორც ground checkpoint-ის ტრანსფორმი. ეს ახალი ველი არის ოდნავ გაშავებული, ესეც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ პრეფაბი შევცვალეთ. შესაბამისად ჭირდება პრეფაბის ცვლილების შენახვა. როგორც ერთ apply-ს. ხედავთ, რომ იგივე
ჩვეულებრივი ფერი მიიღო, როგორც ზემოთ ჩამოთვლილი ცვლადება, ანუ პრეფები დამახსოვრებულია. მოდით დავწეროთ ერთი ფუნქცია, რომელიც შეამოწმებს ამ მიწაზე დგომის ფუნქციონალს, დავარქვათ ground check. პირველ რიგში ჭირდება ცვლადი, რომელშიც დავიმახსოვრებთ ყოველთვის ნების დროის ნებისმიერ ინტერვალში დავიმახსოვრეთ ჩვენი პერსონაჟი დგას თუ არ დგას. ეს იყოს bool ცვლადი grounded, უდრის false თავიდან პირველი ინიციალიზაცია. ანუ ინიციალიზაცია შეგვიძლია ცვლადის გამოცხადებისას მივანიჭოთ, შეგვიძლია startში მივანიჭოთ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ესე იგი, მოდით მოიქცეთ შემდეგნაირად. პირდაპირ ვისროლოთ სხივი შემდეგი ფუნქციით. ესე იგი, physics 2D, ეს არის კლასი physics 2D, რომელშიც განმარტებულია ყველა ორგანზომილებიანი, ესე იგი გლობალური სეტინგები და ჰელპერები, ორგანზომილები ფიზიკის, physics 2D. წერტილი. Linecast. Linecast-ს აქვს 4 გადატვირთული პროტოტიპი. ესა მე-4. ჩვენ გვჭირდება ყველაზე მარტივი. მას აქვს დასაწყისი და დასასრული წერტილი. საწყისი და საბოლოო წერტილი, ესე იგი. ვირჩევთ პირველს. პირველ პარამეტრად რას გადავცემთ? მოდით დავბრუნდეთ კოდში. ესე იგი, ჩვენ პირველ პარამეტრად გვჭირდება ობიექტის ცენტრი, ანუ ობიექტის პოზიცია. შესაბამისად, შეგვიძლია ვიყოთ პირდაპირ ობიექტის ტრანსფორმი, ანუ ჩვენი მოთამაშის ტრანსფორმი. ხოლო მეორე ობიექტი უკვე გვაქვს, ეს არის ground checkpoint-ი და გვჭირდება მისი ტრანსფორმი. ანუ ჩვენ სხივს ვავლებთ პერსონაჟის ცენტრსა და აი ამ წერტილს შორის, რომელიც არის ground checkpoint. ესე იგი, line cast პირველი გადავწერთ. ჩვენ როგორც ვთვით ტრანსფორმის კომპონენტი, ეგრევე შეგვიძლია ავიღოთ წერტილი position, ანუ ტრანსფორმის პოზიცია. ხოლო მეორე წერტილი ground check transform object წერტილი პოზიცია. მოდით ნახოთ line cast-ი რას აბრუნებს. line cast-ი აბრუნებს raycast hit 2D ტიპის ობიექტს. მივანიჭოთ line cast-ი რაღაც raycast hit 2D ტიპის ლოკალურ ცვლას, ხოეთ 2D. შევამოწმოთ თუ მოხდა raycast-ი, ანუ კვეთა, რაღაცის კვეთა, ჩვენ აუცილებლად hit 2D ცვლაში გვექნება რაღაც collider. hit წერტილი ორ hit 2D წერტილი collider. ესე იგი, თუ ჩვენ გვაქვს გარკვეული collider-ი, მაშინ მოხდენილა raycast-ი. თუ hit collider-ი მოხდა, ესე იგი ჩვენ მიწაზე გავართ, ანუ ჩვენი ცვლადი grounded გავხადოთ true. თუ არა, grounded გავხადოთ false. ჩვენ ამას იმიტომ ვანიჭებთ false, რომ მიწაზე, ესე იგი ჩვენ ახლა ვამოწმოთ მიწაზე დახტომას და ახტომას. მოდით ეს ფუნქცია გამოვიძახოთ update-ში. update-ში ამ ფუნქციას იმიტომ ვიძახებთ, რომ ესე იგი პერსონაჟის ნებისმიერ დროის ინტერვალში გვჭირდება იმის დადგენა, იგი დგას თუ არა მიწაზე. ჩვენ ხო ზუსტად არ ვიცით, როდის დავდგებით და როდის ახტებით. ზუსტად ამიტომ, როცა არ ვიცით, როდის მოხდება ეს გარკვეული მოქმედება, ანუ კონკრეტულად მიწაზე დახტომა და ახტომა, საჭიროა იგი ყოველთვის შევამოწმოთ. ანუ შესაბამისად, ამას ვიძახებთ, ამ ფუნქციას ground check-ს ვიძახებთ update-ის დასაწყისში. ანუ ყველაზე პირველი ფუნქცია update-ში იყოს ეს. ახლა მივდივართ ჩვენ ახტომის კოდთან, რომელიც არის შემდეგი, რაც მოვნიშნე. ანუ თუ ჩვენ დავაწერთ code space, მაშინ ახტოთ, მაგრამ აქ უნდა დავამატოთ ერთი შემოწმება. თუ ჩვენ მიწაზე გავართ, ანუ თუ grounded. თუ grounded, თუ ჩვენ მიწაზე გავართ, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ახტომა. მოდით შევამოწმოთ, რაც დავწერეთ.
გავუშვათ დავაწვით რამდენჯერმე ახტომას, მაგრამ პრობლემა იგივე რჩება. ჩვენ კიდევ ერთი პატარა შესწორების შეტანა მოგვიწევს. გავთიშოთ თამაში. დავდგეთ player object-ზე და დავაკვირდეთ სულ თავში tag-ის გასწვრივ ესეთ layers. ჩვენ ნებისმიერი ობიექტთა ჯგუფი შეგვიძლია unity-ში დავყოთ ფენებად. ფენები გვეხმარება უბრალოდ ლოგიკაში, ლოგიკის აწყობაში, level design-ში, რა თქმა უნდა. და კონკრეტული შემთხვევაზე, რომ შეძლოთ, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რამ. პერსონაჟი ახდეს მაშინ, როცა დგას მხოლოდ მიწის layer-ზე. მიწის layer-ი, რა თქმა უნდა, არ არსებობს და ჩვენ უნდა შეგვიძლია. მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? ანუ პრობლემა რატომ არ გადაიჭრა? როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარით, სხივის მუშაობის პრინციპი არის ესეთი. სხივი ნებისმიერი ორ წერტილს შორის გაივლება და ამ ორ წერტილს შორის არსებულ კოლაიდერს დაგვიბრუნებს თუ იგი გადაკვეთავს. მოდით განვიხილოთ აი ეს შემთხვევა. თქვათ, პერსონაჟი დგას. იგი დგას მიწაზე. და მოდი შევხედოთ ground checkpoints. Ground checkpoints რომ მომიჩნევთ, რა თქმა უნდა, ground checkpoint-ი, რომელიც სხივის საბოლოო წერტილი არის, მდებარეობს აი ამ collider-ში. მაგრამ აი ამ collider-ამდე ჯერ არის player-ის collider-ი. ანუ ეს სხივი აი ამ წერტილიდან, ცენტრიდან სანამ აქ გამოივლის, ანუ მის დასასრულ წერტილში, აუცილებლად გადაკვეთავს player-ის collider-ს. ანუ სხივი ვიბრუნებს line cast-ი, ვიბრუნებს პირველ collider-ს, რომელსაც იგი იპოვეს. შესაბამისად, სანამ მიწის collider-ამდე მოვა სხივი, ვიბრუნებს player-ის collider-ს და შესაბამისად, კოდს გონია, რომ player-ი სულ მიწაზე დგას, რადგან სხივი კვეთავს თავის თავს. არსებობს სტანდარტული ჩაშენებული ფენები. ნუ ჩვენ ეს პრობლემა შეგვიძლია ფენების საშუალებით ავირიდოთ. შესაბამისი ფენა უნდა დავნიშნოთ ნებისმიერ ობიექტს. არსებობს unity-ის ჩაშენებული ფენები, აი ჩამოშალოთ ლეიერი. ეს არის default-ი transparent fx ignore raycast-ი water UI. ესენი არის სატესტო. მაგრამ თუ ჩვენ დავაკვირდებით ignore raycast-ს, ეს არის ეს setting-ი, ასე ვთქვათ, აკეთებს შემდეგ რამეს. თუ ignore raycast-ი არის მონიშნული ნებისმიერ ობიექტისთვის, ამ ობიექტზე გავლილი სხივი მას collider-ს არ დაუბრუნებს, ანუ სხივი არ გააკეთებს, სხივი იგნორირებას გაუკეთებს ამ ობიექტს. ანუ თუ ჩვენ აი ამ ესე იგი, ნუ პირველ რიგში ამოვაგდო message box-ი, რომ ამ ობიექტსო, რომელსაც შენ გინდა მოუნიშნო ფენა, ყავს შვილები, ანუ შვილი ობიექტები და შენ როგორ გინდაო, რომ მარტო შვილი, ანუ მარტო თვითონ კონდეს ფენა, ignore raycast-ს შვილებსაც ჩვენ უკრიერდება მარტო ეს ობიექტი. მოუნიშნოთ no this object only. ესე ჩვენი პერსონაჟის ლეიერი ფენა, ანუ არის ignore raycast-ი, აი ამ პერსონაჟზე რამდენმა სხივმაც არ უნდა გაიაროს, ის სხივი collider-ს არ დაგვიბრუნებს. ანუ ჩვენი სხივი დაგვიბრუნებს პირდაპირ აი ამ collider-ს ამ შემთხვევაში, ანუ მიწას. მოდით პირველ რიგში შევინახოთ ჩვენი ცვლილება და გავუშვათ თამაში. როგორც ხედავთ, ავტომა გასწორდა, მე აიხლა ვერჯერ ვაჭრ space და პერსონაჟი თავის თავს უკვე აღარ აღიქოს როგორც collider-ი და აღიქოს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დგას მიწაზე. დღესაც სულ ეს იყო, ამ ყველაში ხედავთ.